საუბრობის წესზე, შენი გადაცემის ბოლო ბლოკში მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მაყურებლისთვის, იმიტომ რომ ძალიან ადეკვატური და აქტუალურია. ახლა გეტყვით რა შეასახო. აცინდა, ხო, აცინდა ყველა, დავიწყებ ახლა გამოსავლების ჩარტს და ძალიან რთულია ზამთრის განმავლობაში ამ ინფორმაციის გაგება ყოველწლიურად და არც წელი არ არის გამონაკლისი, რომ ვიღაცა ცელოს გამონაბოლქვით სამწუხაროდ დაიღუპა და ამის კონტროლი ცდილობთ, მაგრამ არანაირად არ ხდება, რაც უფრო ეკონომიურად უჭირს ადამიანს, მით უფრო დაბალ ფასეულზე შეცდომში თუ ხარის ხო გამოწვეველი უყენია, გამტკუნებ კი არა. ხო, ნუ რაც შეუძლია იმას კიდევ. აქედან შეიძლება რაღაცა გამოსავალი იყოს, სწორედ დღევანდელი შემოთავაზებას გულისხმობს, არის 112-მა უსაფრთხოების დეტექტორი შემოგთავაზა, ის უზრუნველყოფს ნახშირ ჟანგის, აი ეს თეორი რაც არის და ასევე ხანძრის კერების თქვენგან დამოუკიდებლად გამოვლენას და ინფორმაციას პირდაპირ აწვის იმ 112-ს, სადაც რეაგირება თქვენგან ამოდგება. რა ხშირად არის, სანამ ეს კერა, ასე ვთქვათ, აბობოქტოს ადამიანი ვერ ხვდება, რომ იქაც კონცენტრაცია მიმატა ჰაერში ან რაღაცა გარკვეული საფრთხე არის, ამიტომ ეს არ მნიშვნელოვანი. მოდით, მოვიხმობ ჩვენს კითხვას. შეკითხვები აქვს, ხო და მო. შინაგან საქმეთა სამინისტროს 112-ის დეპარტამენტის დირექტორი გიორგი ბიჭაშვილი და ამავე დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე თია გზირიშვილი არიან ჩვენთან დღეს სტუმრად გადაცემაში. გთხოვთ. მოგესალმები. ესე იგი, შინაარსი ვიცით. იდეა ძალიან მოგწონს, მაგრამ ამის მიუხედავად შეკითხვები ძალიან ბევრი გვაქვს. სწორად დავიწყოთ იმით, რომ სწორად განმარტეთ ჩვენ რასაც ხოგეს მოძეთ რომ საუბრობდით, ხო? ანუ CO2-ის გამონაბოლქვის დეტექტორია ხან სახანძროსთან ერთად? კი. აბსოლუტურად სწორად იქნება განმარტება მიცემული, როგორც სახანძროს გაზის ამ ყოთავი არის ამ პრემისის საშუალებას იძლევა ეს დეტექტორი თავის პანელით, არის ჩვენ მოტანილი გვაქვს აქ ეს მოწყობილობა. მაგრამ უშუალოდ სანამ აი ამ სერვისზე გადავიდოდი, ცოტა მინდა შორიდან დავიწყო და 112-ზე ერთი ორი სიტყვა რა რეფორმები განხორციელდა. ჩვენთან მოხდა ბევრი სტრუქტურული ცვლილება, ასევე სხვა ინფრასტრუქტურული გამოჯობესება მოხდა თანამშრომელთათვის და უფრო მეტად დაიხვეწოს სამუშაო გარემო. ასევე პირველ რიგში რაც თავარი არის, ჩვენთან მოხდა ტექნოლოგიური უფრო მეტად დახვეწილება, რომ იყოს უფრო მეტი ოპერატიულობა რომ მოხდეს და სწრაფი დახმარება გაუწევთ ახმარე მოქალაქეებს. აი ამისკენ წავიდა, დაიწყო სულა 112-მა, ისე როგორც ამერიკაში არის ხა ერთ-ერთი მაღალი სტანდარტების სამსახური არის ხა ერთ-ერთი და ჩვენ აი ამ უბრალოდ აი გადადობა აქვს და ნაბიჯი და ამისკენ ვიდიორ და საქართველოს ეს მოხდება აუცილებლად. იმიტომ რომ ამაზე ყოველ დღეულად მუშაობთ. რაც შეეხება ასევე სხვა რებრენდინგი მოხდა 112-ის შეიცვალა ლოგო თანამშრომელთათვის, ასევე შეიკეთა ახალი სამოსი და დაინერგა რა თავი ახალი აი სახანძრო უსაფრთხოების სისტემა, რომელიც გაზის და დეტექტორების ხუთავე არის დეტექტორების სახანძრო და გაზის ამის დაყენებას გულისხმობს და უახლოს მომავალში ასევე გვექნება ახალი სერვისები კიდე როგორც ევაკუატორების კუთხით, ასევე გვექნება ახალი ალტერნატიული ცენტრი, რომელიც უფრო მეტად ოპერატიულს, ანუ ჩვენთან შემოდის ძალიან ბევრი ზარი და მოხდება გაყოფა რეგიონების და თბილისის, იმიტომ რომ თბილისში უფრო მეტი ზარის მოდინება არსებობს და აქედან გამომდინარე უფრო მეტი სიახლეები და უფრო მეტი ოპერატიულობა იქნება. თავი შეკითხვა ალბათ რაც ჩვენს გასაც გაუჩნდება და მაყურებელს არის ის რომ ბუნებრივია ეს იქნება ნებაყოფლობითი თქვათ ოჯახში ან რაიმე დაწესებულებაში ამის დაკეთება, მაგრამ ფასიანია თუ უფასო, ანუ ეს ამას თავაზობს სახელმწიფო თუ ეს არის ამცა კერგზე დაინტერესო. ხო, არა ეს არის ფასიანი სერვისი იქნება ჩაუდეროთ, იმიტომ რომ ამას თავის თანახარჯები აქვს რა თქმა უნდა, ამას მონიტორინგის სისტემა უნდა რომელიც ესე ეს მაპატეთ რა გაწყვეთ ეს ფაზე ძალიან გვაინტერესებს, იმიტომ რომ სწორედ აი ახლა დღეიდან არის ის დრო, როდესაც თუ გადავწყვეტავთ უნდა დავაყენოთ და ერთჯერადი გადასახადია რა თანხა თუ შემდეგ არ თქვათ ჩიური გადასახადი. აი მონიტორინგ სისტემის საბონიტო სისტემისთვის ეს იქნება თიური გადასახადი, მაგრამ განსაზღვრა კვადრატულობის მიხედვით, ისე როგორც აი მოწყობილობის დაყენება, დამონტაჟება ანალოგიურად კვადრატულობის ამ განსაზღვრა მისი ფასისაა. როგორც თქვათ ალბათ აყენებს სიგნალიზაციას ერთჯერადად რაღაცა სიხდი
და შემდეგ ყოველთვის ალბათ დაახლოებით ამ ტიპის მომსახურება მე როგორც ხვდები ხო? მაგრამ მაინტერესებს რამდენი ადის. სანამ ხასიათს გადავიდეთ ალბათ უფრო მნიშვნელოვანი იქნება რომ მოსახლეობას გამომარტოთ რა არის ეს დეტექტორები. ზამთრის პერიოდში საქსლობლად იზრდება CO2 ინტოქსიკაციის შემთხვევები. ნუ თქვენ წეგასწორად აღნიშნეთ რომ ამის მიზეზი არის თუნდაც ის კარმები, ეკრესებული კარმები რომელიც პროცენტულად ძალიან მრავალ ოჯახში არის დამონტაჟებული, თუნდაც წყლის გამათბობლები ჯერ სამთარი არ დამდგარა, მაგრამ გასული თვის განმავლობაში ჩვენ უკვე მივიღეთ დაახლოებით 50-მდე ასეთი ხასიათის შეტყობინება, რომელთაგან საკმაოდ დიდი არის ძიახ, რომელთაგან უგონო მდგომარეობაში უმრავლესობა გადაყვანილი იქნა სამედიცინო დაწესებულებებში და იყო ძალიან ფატალური შედეგი დასრულებული, ეს იყო გასულ კვირას დედა. კი. დედა მამა და მცირეწლოვანი ორი წლის ბავშვი იპოვეს უკვე გარდაცვალების შემდეგ. ზედმეტი შეშინება აღარ გიგვიწირდება ჩვენ და არც მოსახლეობას შეშინება. სწორედ ამ ასეთი საფრთხის პრევენციის მიზნით 112 მოსახლეობას თავაზობს ხანძარ საწინააღმდეგო და ბუნებრივი აირის დეტექტორების დამონტაჟებას მათ თქვენ საცხოვრებელ ბინებსა თუ ოფისებში. ძალიან კარგი იქნება სავაჭრო დაწესებულებებს თუ გავიხსენებთ საბას მაგალითად. კი ბატონო, ეს დიდ ობიექტებზე უბრალოდ აუცილებელია მე. სამედიცინო დაწესებულებებში ოფისებში შეაუცილებელია ეს. კარგი, ზუკითხები ბევრი გვაქვს, მოდით ახლა სიუჟეტი ნახოთ. თქვენ გვაქვს გაკეთებული რეპორტაჟი, მოძებნული, როგორ მუშაობს დაახლოებით ეს სისტემა და შემდეგ უკვე ისე დაბრუნდებით და კითხავს კიდევ დამისავთ ალბათ. ეფშიძის 21 ნომერში გაემგზავრეთ ხანძარია. მეტი თავაზობს მომხმარებელს ახალ სერვისს სახანძრო უსაფრთხოებასთან და ხუთავ აირთან დაკავშირებით. იმ შემთხვევაში თუ სახლში ბუნებრივმა აირმა გაჟონა ან ცეცხლი გაჩნდა, სანამ იქ ცხოვრები, შეამჩნევს დეტექტორები, თავად აღიქვამენ და ავტომატურად უკავშირდებიან 112-ის ოფისს, საიდანაც სამაშველო და სასწრაფო სამსახურების გაგზავნა ხდება. სერვისი გულისხმობს იმას, რომ მოსახლეობაში დაყენებული დეტექტორები, რომელიც აღიქვავს საფრთხეს ფიზიკურად ადამიანების ხედვის და შეგრძნებამდე და ამას ჩვენ ხედავთ, რეაგირებას ვახორციელებთ. ხუთი სახის დეტექტორსა და პანელს, რომელიც 112-მა შემოიტანა, სხვა ფუნქციებიც აქვს. დეტექტორები ბინების გარდა ოფისებსა და აგარაკებსაც მონტაჟდება. მისი საშუალებით მომხმარებელს სიცოცხლის გარდა ქონების დაცვა შეუძლია. თვითონ პროცესი არის საინტერესო, ხო? აი მოვიდა თქვათ ეს ნიშანი, მატყობინებს პირდაპირ მოდიხართ. პროცედურულად როგორ არის თვითონ აი ძალიან საინტერესო. თავდაპირველად სანამ აი მუშაობ თამაზი გადავიდოდე, მე მინდა ვთქვა რომ როცა იწყება დამონტაჟება, აქ ჯგუფი მიდის, რომელიც სწავლობს აბსოლუტურად როგორც ბინის არქიტექტურა დგება, შედის ამ პროგრამაში და უშუალოდ აი ეს მოწყობილობა იძლევა მის შესაძლებლობას თითოეული კონკრეტული ოთახი, თითოეული ადგილი, სადაც უშუალოდ წარმოიქმნა ეს კერა, ის ზუსტად იმ ადგილს გვითითებს პროგრამაში და ასევე ნახვე მნიშვნელოვანია რომ თვითონ როგორც მოქალაქეს მიზდის SMS შეტყობინება, ასევე SMS შეტყობინება მიზდის რამდენიმე ხუთ ნომერზე იგზავნება SMS შეტყობინება, რომ სწრაფი პრევენცია მოხდეს და ყველანაირი გზით გამოირიცხოს რაიმე. დახურულ აბაზანებში არის ხოლმე დიდი პრობლემა. აი დახურულ ფანჯარა რო არ აქვს და ასე შემდეგ. ფანჯარა სალცერი დგას. აი მაგასაც თუ ითვალისწინებს, სხვა დროს თუ ადგილებში დაყენებას ასე თქვა. რა თქმა უნდა, კი ყველანაირი უბრალოდ ეს არის თვითონ ადგილზე სანახავი კონკრეტული შემთხვევა და კონკრეტულად უნდა იქნეს განხილული სად და როგორ დადგება ეს მოწყობილობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ განგაშის სიგნალი 112-ში შემოდის დამხმარე რგოლის გარეშე. თქვენ შეიძლება არ იმყოფებოდეთ სახლში ან გეძინოთ, რომ ეს დეტექტორი გრძნობს კვამლის უკეთ მატებას, ასე ტემპერატურის უკეთ მატებას და ყოველგვარი დამხმარე რგოლის გარეშე პირდაპირ შემოდის 112-ში და 112 პირდაპირ აგზავნის უკვე სახანძრო სამაშველო, ნუ საჭირო იქნება აი საპატრულო პოლიციის თუ იქნება საჭირო და საწყო დახმარების ბრიგადა. აი ესე მინდა დაყოფის პრობლემებს დაუბრუნდე იმიტომ რომ ეს ხალხისთვის არის სერვისი შექმნა და შესაბამისად ხალხს რა შეკითხვა შეიძლება გავიშვათ ეს კითხვა მინდა მოვიგონო და დავსვა. არის თუ არა რამე
შეზღუდვები, აი ამ ტიპის ისეთ აი ძველბინის ძველი ტიპის ბინაში არ ყენდება ვთქვათ, ან რომელიღაცა სართულზე არ ყენდება, ან ვთქვათ რაღაცა აი ასეთ შეზღუდვები არსებობს. გააჩნია აქაც რა თქმა უნდა თვითონ სადმ როგორ მდებარეობს, რა განლაგება აქვს ამას, არსებობს გარკვეული შეიძლება შეზღუდვა არსებობს, მაგრამ ძალიან მცირე პროცენტულობით, იმიტომ რომ ეს არანაირი ესე რომ ვთქვათ მდებარეობას და აი მას პრინციპში არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, თავარია რომ სისტემის გაყვანილობის აი ეს იყოს გამართული აქ ახლა შესაძლებელი იყოს რომ სისტემა ანუ იყოს გამართულად იმუშავოს. აი მაშინ როგორ ვამონტაჟებთ სისტემას? მოგაქვთ თქვენ რაღაცა ესე იგი ეს აგრეგატი აგრეგატი ოჯახშიც რომ დააყენო? ზუსტად აი ეს პანელი გამოიყურება ესეთნაირად სადა ვიზუალ ოთახში უნდა დააყენო. არა ეს ნუ ისეთ ადგილას სადაც დაუშვათ რაღაცა სხვა რაიონი. ეს გარკვეული ფასი არის. ერთხელ მე ამას ვიძენ და ეს უკვე ჩემი აგრეგატი ხდება. აი ამ პანელს შეუძლია 500-მდე წერტილი მიიერთოს, 500-მდე დეტექტორი მიიერთოს. ანუ დიდ კორპუსზე შეიძლება დამონტაჟოს მხოლოდ ერთი პანელი და მიიერთოს 500. აი ეს მეზობლებს ძალიან მნიშვნელოვანია, მაშინ უნდა თქვათ ეს, იმიტომ რომ ერთ თქვათ სადარბაზოში, სადაც 5, 6, 7 მაქსიმუმ ჩვენთან ოჯახი ცხოვრობს, ეს შეიძლება ერთი აგრეგატი შეიძლება და ხო და აი ეს უკვე ენდება ოჯახებში სათითაო. აქ მნიშვნელოვანი ასე შეიძლება უკვე დამონტაჟებული აქვს მოქალაქეებს და აქ დავშვეთ ისე ოფისებს შეიძლება რაღაც ისე სახსრები დამონტაჟებული, ამის ჩართვა ზუსტად ამასაც უზრუნველყოფთ. ანუ ჩვენ გვაქვს პროგრამა, რომელიც არის უნიკალური და ნებისმიერ ესეთ მოწყობილობას, რომელიც უკვე დამონტაჟებული თუ ძალიან ძველი არ არის, აი ხო. ანუ შესაძლებელია რომ მიერთდეს პირდაპირ 112-თან ის უკვე არის პირდაპირ სიგნალს ღებულობ ჩვენი ოპერატორი, დისპეჩერი, რომელიც აგზავნის სტაფ რეჟიმში აგზავნის მაგას. ხო, გაქვს ხო აუჯახებს აქვს დაყენებული ალბათ უკვე, ხო? ეს ხო და ახალი დახმარება. ეს არის ახალი სერვისი არის უბრალოდ ისეთ მოქალაქეებს, ვისაც უკვე უყენიან ოფისებში სადაც აყენია, ჩვენ მივმართავთ და ვისაც სურვილი აქვს, სხვადასხვა სკოლას უკვე რამდენიმე კლიენტს, რომელმაც სურვილი გამოთქვა სასტუმრობებმა, ასევე სხვადასხვა ჟავირების საშუალება თუ აქ 500 წერტილის მიერთება შეუძლია. მე მაგალითად თუ კერძო სახლში ვცხოვრობ, შემიძლია თქვა შედარებით იაფი შევიძინე. ანუ სხვადასხვა ფასი არის, ეს არის უკვე მოდელების მიხედვით, არის ბოშის ფირმის, არის სხვადასხვა ინიმის სისტემის, იტალიურ სისტემის და არის სხვადასხვა სისტემისა, რომელიც სხვადასხვა ფაზებს ეკუთვნის. ნინა შეკითხვა შეიძლება თუ რაიმე გსურთ რა დავამატოთ და შემდეგ. არ უფრო თავდაპირველად მინდა და მეთქვა თავდაპირველად მიმდინარეობს ობიექტის სქემატური შესწავლა, მიმდინარეობს წერტილების განსაზღვრა და სახანძრო ბრიგადისთვის წყლის რეზერვუარების ადგილმდებარეობის დადგენა. და შემდეგ ეს ყველაფერი იქნება რეგისტრირებული 112-ში და როდესაც უკვე არის შემოგვა პირდაპირ ჩვენ გვეცოდინება რომ წერტილს არის, რომ ზუსტად აღიქვას ეს არის ისეთი სისტემა, რომ ზუსტ წერტილს აღიქვას და დროს და საფრთხის რა ხარ. ანუ სიტყვაზე მეხანძრას აღარ უწევს კერის ზებნა, ზუსტად ის ის პანჯერა ის მდებარეობა თავდაპირველად თუნდაც აი სახანძრო მაქარელოზე შედის ობიექტზე, ზუსტად ის ის უკვე აღმოსავლეთ და მივიდეს დასავლეთიდან, რომელი მხრიდან შევიდე, საიდან და პლუს გამ გამოძახებას მოყვება ავტომატურად მაშველთა ჯგუფი და სასტრაფო. ეს არის უკვე 112-ის უპირატესობა, დიახ, რომ პირდაპირ აგზავნის ყველა ბრიგადას ერთად. თუ რაღაცა ეს პროცედურული ისინი ამოწურეთ ფასს მინდა უბრალოდ მიუბრუნდე, იმიტომ რომ ზოგჯერ თქვათ იგივე დიდ ოჯახებში სიტყვაზე ის კარმას გამოსფობელი, იმიტომ უყენეთ თქვათ ვერ ამონტაჟებენ თქვათ ცენტრალური გაცმობის სისტემას, იმიტომ რომ თქვათ ამის საშუალება არ აქვს. ხო? რამდენად არის ხელმისაწვდომი ეს, აი მაგალითად ოჯახებისთვის, ან როგორც ვთქვა დიდ ფასტუროს თუ ოფისებს, აი ოჯახისთვის რამდენად არის ხელმისაწვდომი? დიახ, ანუ ჩვენ თავდაპირველად წეგან აღვნიშნეთ, რომ ანუ ეს კორპუსებს ბინებში, ან ესეც რომ გაინაცვლოს სხვადასხვა, ანუ აქ ძალიან ცირე გადასახადი გამოდის თვითონ მოწყობილობისას და რა შეეხება ბინებზე, დაახლოებით საბოლოო გადასახადი 10 ლარიდან იწყება, ასე რომ აბსოლუტურად ხელმისაწვდომია თავი. ხო, რა თქმა უნდა. ანუ ხელმისაწვდომია თავარია რა რაოდენობის მოქალაქე, ანუ ერთ კაცი არის ძვირი, ესე რომ ვთქვა. არ არის საკმაოდ ისეთი, მაგრამ გამგარკვეულად ამას სხვა პრევენციული ხასიათი აქვს, რომელიც სიცოცხლე ყველაზე ფასდაუდებელია, ხო? აქედან გამომდინარე ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, იგივე არა აქვს მნიშვნელობა ამას, შეიძლება ადამიანს ქონდეს ცენტრალური გამანაცებლად, მაგრამ გაზის გაზრუნვა შეიძლება მოხდეს მაინც. ანუ თანამედროვე გაზის სისტემებზე არ არის, მხოლოდ ეს არის, ანუ ძველზეც და ნებისმიერ გასაგვაქვს საქმე, ყველგან შეგიძლია თუ დააყენოთ. არის ესეთ პანელები, ბოდიშით გაწოდებთ, არის ეს პანელები, რომელიც შესაძლებლობა აქვს მოახდინოს გადაკეტვა გაზის თვითონ, ანუ ჩაკეტო მოკლედ სისტემაში, რომ აღარ ქონდეს გამი, ანუ ამის სისტემაში გადაკეტოს, ამის საშუალებასაც იძლევა რა. უბრალოდ ეს უფრო რა თქმა უნდა უფრო მეტად განვითარებული და თანამედროვე ტიპის. და უფრო ძვირი. რა თქმა უნდა.
თუმცა როგორც ასე ვთქვათ, ჯანმრთელობას აზღვებ, ხო? რაღაცნაირად ისეთივე შეგრძნება სიმშვიდის. სიცოცხლეს აზღვებ. და აზღვებ შენს. კი, რა თქმა უნდა, თუნდაც ქონებას სიცოცხლეს აზღვებ, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ამიტომ ის რაც გადასახადი არის, ეს იმასთან არაფერი აღარ არის. რაც რაზეც. კარგი, ეს ახლა მომწროდ ვისაუბრეთ და სხვა რამე სიახლეებსაც ხორუმდოთ. შეიძლება კიდევ დავამატებდეთ და ანუ 112 დახორციელდება გზების მონიტორინგი საგზაო საფრთხოების ნიშნით და ამ შემთხვევაში 112-ის უპირატესობა არის კიდევ ის რომ როდესაც გავა საახანძრო სამაშველო ბრიგადა ჩვენ გადავცემთ რომელი გზა არის თქვა გადაჭრილი და რომელი გზით შეიძლება უფრო სწრაფად მაქსიმალურად არის ყველაფერი გათვლილი რომ საღამოს 6-7 საათზე თუ ხდება ხო მაგრამ თქვენ საერთოდ ძღოლებს საერთოდ ვერ აძლევთ იმ ინსტრუქციას რომ არ ჩაუდგნენ წინა დაუთმო გზა. Ну, იმოც ვერ აკეთებს. არის ამ საჯარო ინსტრუქციები რა არის ამისთვის და ბევრჯერ განჟღერდა ამ შესახებ და პრინციპში ეს უფრო ძღოლის კულტურაზე საერთოდ ამოკიდებული რომ სასწრაფოდ გადაადგილდება და დაუთმოს გზა ახლა. რომ დაინახო და გაიწიო. რომ გაიწიო ხა ეს ისეთი მაგრამ თუმცა საჯარო ინსტრუქციები არსებობს ამისთვის და შესაძლოა გამოიყენება. ხო და ხშირად რო ყოფილა ჯერჯერობით არ გამოიყენება. მაინც ადამიანის სინდიზე და ადამიანის შეკვებაზე. არა მანდ არა ის მანდ ჯარმი ვლაპარაკი არ უნდა იყოს. მანდ ელემენტარულად ის რაიც სადვიდის და იქნება შენ იმ გვერდზე გადაწევით ადამიანის ცოცხლე გადაარჩეო და არა ერთი ზე გვეგონი. მაგრამ ლაპარაკი არ ძლიერ. ყოველი წამ გადამწყვეტია. ასე რომ აუნიშნეთ ევაკუატორის სისტემა შეიძლება ზუსტად ესეც იქნება დამატებით სახანძრო თემასთან დაკავშირებით და ამ თემასთან რომელიც მანქანა შეიძლება ასდგა სეზონში რომ მიყვება თან სახანძრო ბრიგადას რომელიც გამოთავისუფლებს გზას რო სწრაფად მივიდეს დანიშნულ ადგილამდე და ამას გარდა ისე იქნება გამოძახება შეიძლება მოქალაქეს რომ დახმარების შემთხვევაში და მარტო სიტი პარკს არ შეიძლება რო აწიოს და სადღაც გააქროს შეიძლება ხო სიტი პარკს უბრალოდ სხვა თემა არის აბსოლუტურად ეს არის უბრალოდ დახმარების სერვისი 112-ზე ძალიან მარტივად არ არის ხო და ჩამეკეტა და ვრეკავდა მეტყვი კი და გამოიყარეს ფანჯრიდან შეიძლება ბანკანის მე დამირეთ ერთი სტანდარტებისკენ მივიდივარ მაგრამ სხვა შეიძლება აი ამის მონტაჟი თვითონ აი ამ პანელის ეს არის EN 54-ით ანუ ეს არის ყველაზე მაღალი სტანდარტით ხორციელდება ამის დამონტაჟება და ამის გახორციელება ფილმებში სულ ამერიკაში სულ არის რა ერთ-ერთი პიარი და რეკლამა ალბათ ჩვენ ფილმებში უნდა ჩაიდოს ეს ამაზე ვაკეთებთ და სხვადასხვა ახლოს მომავალში მოსახლება იხილა სხვადასხვა სარეკლამო გოლები უნდა გავაკეთოთ ამ ხრივ და ამას და ეს უნიკალური შემთხვევა რომელიც იყო ხა მაგაზე არ გავჩერდები თქვა გასუქთა საინფორმაციოებში როგორ გადაარჩინა ოპერატორმა ადამიანში და ასე შემდეგ კიდევ ბევრჯერ უნდა შევახსენოთ ხოლმე შეგროვეთ ეს ძალიან საინტერესო იქნება მე არა, ძალიან მადლობა. მადლობთ ჩვენ საჭირო საქმისთვის. მართლა წარმატებებს გისურვებთ. მე არ დაგვაჭიროს, მაგრამ თქვენი იმედი გვაქვს. თავი დავიზღე, დაგუბრება, თავი დავიზღე. თავი დავიზღე. ჩვენ კი იმედი გვაქვს, რომ ხალხი შემოგვერთდება, ხალხამდე. ნახვა.